ქართული პოლიციის დღეამჯერად ბათუმში აღინიშნა საზეიმო აღლუმში მონაწილეობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის 4000-მდე თანამშრომელმა მიიღო. აღლუმის საქართველოს პრეზიდენტმა უმაღლესმა მთავარსარდალმა ჩაიბარა. მიხეილ სააკაშვილმა უწყების თანამშრომლებს პროფესიული დღესასწაული მიულოცა და ქვეყნის უსაფრთხოებაში პოლიციის როლზე გაამახვილა ყურადღება. აღლუმს თამთა მეგრელიძე ესწრებოდა, ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამთა, გისმენთ. Ზუსტად დღის 12 საათზე დაიწყო ბათუმის ახალ ბულვარში საზეიმო აღლუმი, საქართველოს პოლიციის აღლუმი, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა შინაგან საქმეთა მინისტრთან ერთად ჩაიბარა. საქართველოს პრეზიდენტმა 4000-მდე პოლიციელს მიმართა სიტყვით. მიხეილ სააკაშვილმა საკმაოდ ვრცლად ისაუბრა იმ რეფორმებზე, რომელიც პოლიციაში განხორციელდა. პრეზიდენტის თქმით, ეს იყო ერთ-ერთი პირველი, უპირველესი წარმატებული რეფორმა საქართველოს ხელისუფლების ყველაზე წარმატებული რეფორმა, რომელიც შემდგომ გახდა დასაბამი სხვა წარმატებული რეფორმებისა და დღეს საქართველოს პოლიცია არის სიმბოლო ქართული სახელმწიფოს გარდაქმნისა და შექმნისა. ეს ჩვენთვის განსაკუთრებული დღეა და მიუხედავად იმისა, რომ ზე საში არ გამოჩნდა, ზე გამოჩნდა აქ ბათუმის ახალ ბურვარზე, ზე გააკეთეთ თქვენ თქვენი კოლონებით, თქვენი აქ ყოფნით გააწყვეთ აქაურობა ისევე როგორც თქვენი ყოფნით, თქვენი მუშაობით, თქვენი არსებობით. უკვე რამდენიმე წელიწადია ასხივებთ საქართველოსთვის, გამოსცემთ სითბოს საქართველოსთვის და კაშკაშა სინათლეს გადაცემთ რეგიონის ბევრ ქვეყანას და გაზვიადების გარეშე თელ მსოფლიოს. იმიტომ რომ თუ დღეს საქართველოს ძალიან ბევრი ხალხი შენატრის ჩვენ გარშემო, თუ დღეს საქართველოს გარშემო შეიქმნა ეს იდეა, ეს მე არ მინდა თქვა მითი, იმიტომ რომ ეს რეალობაა, მაგრამ ამდენი საუბარი იმის შესახებ, რომ საქართველომ შეძლო პრაქტიკულად შეუძლებელი ამ ღვთისგან მიტოვებულ პოსტსაბჭოთა სივრცეზე შექმნა თანამედროვე სახელმწიფოს მყარი საფუძველი, ეს პირველ რიგში არის თქვენი დამსახურება. პოლიციის რეფორმა იყო პირველი მთავარი რეფორმა, რომელიც ჩვენ გავატარეთ. იყო შობელი ყველა სხვა რეფორმის და ჯერჯერობით ყველაზე მთავარი სიმბოლო ჩვენი გარდაქმნის და ჩვენი ახალი სახელმწიფოებრიობის შექმნის. განსხვავება ძველ პოლიციასა და დღევანდელ პოლიციას შორის არის არა მხოლოდ ფორმები ან მანქანები ან შეიარაღება ან თუნდაც ხელფასი. მთავარი განსხვავება არის ის და არც თუნდაც ის, რომ წინა კოალიცია იყო კორუმპირებული და დღევანდელი პოლიცია მთლიანად თავისუფალია კორუფციისგან. მთავარი განსხვავება, ჩემო მეგობრებო, არის ის, რომ წინა პოლიცია თვლიდა, საბჭოთა მილიცია თვლიდა, რომ ხალხი იყო მისი საკუთრება, ხალხი იყო დამცირების, გამოძალვის, წამების, მისი სახურის ობიექტი და დღევანდელი პოლიცია თვლის, რომ ის ეკუთვნის ხალხს, ის წარმოადგენს ხალხს, ის იცავს ხალხს, ის ემსახურება ხალხს და ამიტომ ხალხი პასუხობს ყველაფერს ამას სიყვარულით. საქართველოს პრეზიდენტმა ისაუბრა ასევე პოლიციის ფუნქციაზე. მისი თქმით, საქართველოს პოლიციის ფუნქცია არ არის მხოლოდ წესრიგის დაცვა და ეს არის ზოგად სახელმწიფოებრივი ფუნქციით არის განსაზღვრული მისი არსებობა საერთოდ სახელმწიფოს ისტორიაში და ამ შემთხვევაში საქართველოს ისტორიაში. მიხეილ სააკაშვილმა ასევე ისაუბრა იმაზე, რომ დანაშაულის რიცხვი არის შემცირებული, იგი გაცილებით ნაკლებია ვიდრე გერმანიაში, საფრანგეთში და
სხვა ევროპულ ქვეყნებში და ამაში დიდი როლი როლს რა თქმა უნდა თამაშობს ის რეფორმები და ის პოლიციელები რომლებიც უშუალოდ ამ რეფორმებში მონაწილეობენ საქართველოს პრეზიდენტმა ასევე ისაუბრა იმაზე თუ რა არის მთავარი მიღწევა ქართული პოლიციის ეს არც არის ხელფასი მაღალი ხელფასი არც ის ფორმა რომელიც მათ აქვთ უკვე შეცვლილი არამედ ის რომ ქართული პოლიცია აბსოლუტურად თავისუფალი არის კორუფციისაგან პოლიციის ფუნქცია არის ბევრად მეტი ვიდრე უბრალოდ საზოგადოების წესრიგის დაცვა. პოლიციის ფუნქცია არის ზოგად სახელმწიფოებრივი. თუმცა ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ საზოგადოების წესრიგის თვალსაზრისითაც საქართველოში დღეს არის რამდენჯერმე ნაკლები დანაშაული ვიდრე ჩვენს ჩრდილოელ მეზობელში და ვიდრე ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცეში. საქართველოში არის უფრო ნაკლები დანაშაული ვიდრე არის გერმანიაში, საფრანგეთში, ინგლისში. ყველა ძირითად კატეგორიაში პრაქტიკულად. საქართველოში და ეს არ არის მარტო ციფრები. ჩვენმა ხალხმა იცის. მე კარგად ვიცი, 2004 წელს როცა ჩვენ დავიწყეთ პოლიციის რეფორმა, იყო დღეები, როცა დღეში იპარავდნენ 30-40 მანქანას. დღეს საქართველოში შეუძლიათ მანქანები არ ჩაკეტონ. შეუძლიათ თავის შვილები თამამად გაუშვონ ქუჩაში. შეუძლიათ ბევრად მეტი თავის სილაღე იგრძნონ ღამე დღის ნებისმიერ მონაკვეთში. ნებისმიერ ხალხრავალ თუნდაც უკაცრიელ ადგილზე გადაადგილების დროს და ეს ყველაფერი თქვენ გააკეთეთ. ის რომ ეკონომიკა ვითარდება ამ ტემპით, ეს თქვენ გააკეთეთ მიუხედავად ყველა სიძნელისა. ის რომ საქართველოს ყველა შეყურებს, ეს თქვენ გააკეთეთ. ის რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ ჩვენ მომავალში, მათ შორის ყველა სხვასთან ერთად თქვენ გააკეთეთ. რა თქმა უნდა, მე ვიცი რომ ეს ყველაფერი არ კეთდება იმის გამო რომ თქვენ ფილი ადგილებიდან სამსახურისთან ძალიან მაღალი ხელფასი. ხელფასი იმაზე ბევრად ნაკლებია, ვიდრე თქვენ გეკუთვნით. და საქართველოს სახელმწიფო ბოლო რესურსებს დააბომბილიზებს ყოველთვის იმისათვის, რომ ეს ხელფასი გაიზარდოს. მე ვიცი, რომ რა თქმა უნდა, ყველას არ აქვს საბინაო პირობები და ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ საბინაო პირობები პოლიციელებს შეექმნათ. მაგრამ მთავარი რისთვისაც თქვენ მუშაობთ არის ეს. ის, რაც მიუწოდებელია ჩვენი მტრისთვის და მიუწოდებელია მათთვის, ვინც ებრძვის მომავალს და კანონის უზენაესობას და ვინც მისტირის მაფიოზურ, კრიმინალიზირებულ ნივთამხთან მუხლებზე დაჩოქილ საქართველოს. მთავარი რაც ჩვენ ყველამ ერთად, თქვენთან ერთად, ჩემო მეგობრებო, აღვადგინეთ ამ ქვეყანაში და ჩვენ ქვეყანაში და დაუბრუნეთ ჩვენ სოფლიოს. ეს არის გაცდა იმისა, რომ ეს არის ჩვენი ქვეყანა. გეკუთვნის თითოეულ ჩვენგანს, მიუხედავად ეთნიკური წარმომავლობისა, მიუხედავად რელიგიური წამსისა, ეკუთვნის ერთნაირად ყველანაირ თავის წარმომადგენელს და პირველ რიგში იმ ბავშვებს, ვინც არიან აქ თქვენთან ერთად მოსულები. ეს არის განცდა იმისა, რომ როგორი მტერიც არ უნდა გყავდეს, როგორი წინააღმდეგობაც არ უნდა გაგვიწიოს, როგორი მოწინააღმდეგეც არ უნდა იყოს ძალიან ძლიერი და ძალიან ორგანიზებული, ჩვენ მაინც უფრო მეტად ორგანიზებული ვიქნებით, სულიერად სიმკიცით მაინც უფრო მტკიცეები ვიქნებით და ჩვენ რაც თავარია გვექნება ჩვენი ღირსება. აღლუმინ დაახლოებით 9 საათზე დიდხანს გრძელდებოდა საკმაოდ შთამბეჭდავი სანახაობა იყო აქ პოლიციის აღლუმზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობა ფეხით სვლით გამოხატეს მზე რაც ასევე იყო ძალიან ორიგინალური და საინტერესო სანახაობა აღლუმზე საქართველოს პრეზიდენტი ოჯახთან ერთად ესწრებოდა ასევე ვანო მერაბიშვილი ლიტველ კოლეგას მასპინძლობდა დღევანდელ აღლუმზე იყვნენ მოწვეული ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები აღლუმს ესწრებოდნენ საქართველოს პარლამენტის წევრები, ასევე ქვეყნის სხვადასხვა მთავრობის წევრები და სხვა ოფიციალური პირები აღლუმს ასევე ესწრებოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძე.